ამერიკის ელჩი ამჯერად მოსამართლეებს ერჩის ამერიკის დაუსაბუთებელი სანქციებიდან მესამეთვე გადის და ვაშინგტონის არგუმენტები ისევ არ ჩანს. Ახსნის გარეშე სასამართლოს წარმომადგენლებს ღია და დანაშაულებს ამერიკელი დიპლომატი კელი დეგნანს არც სახელმწიფო დეპარტამენტის მაშინდელი გადაწყვეტილების დასაბუთება მიაჩნდა საჭირო და არც ახლა საკუთარი სიტყვების. მარიამ ქართველიშვილი გვერდება ამ თემით. Корупционерები, ქართველი მოქმედი უვადო მოსამართლეებისა და სასამართლოდან წასული მოსამართლის ასეთი შეფასება სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს ეკუთვნის. კელი დეგნანმა სკანდალური ბრალი ქართულ მოსამართლეებს კიდევ ერთხელ დასდო და კიდევ ერთხელ არაფერი უთქვამს მოტივსა და მტკიცებულებებზე. ხელისუფლება კი სასამართლოს საქმიანობაში ჩარევაზე, უდანაშაულობის პრეზუმციის უხეშ დარღვევასა და სასამართლოს სისტემაში გატარებულ მასშტაბურ რეფორმებზე ამახვილებს ყურადღებას. Ну დაგვიბრუნებენ საქართველოში იმას, რაც 2012 წლამდე იყო, ახლა უკვე ქვეყნის გარეთ. ნაცმოძრაობა იყენებდა ასეთ მეთოდებს, მტკიცებულების გარეშე შეჭდა მოსამართლეებს. ქართული ოცნების თავმჯდომარე ასე საქართველოში ამერიკელ პირველ დიპლომატს პასუხობს. კელი დეგნანმა სამუვადო და ერთყოფილ მოსამართლეს საჯაროდ კორუფციონერი უწოდა. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს სკანდალური ბრალდების შინაარსი ისევე არ დაუკონკრეტებია, როგორც მაშინ, როცა შეერთებულმა შტატებმა 4 ქართველ მოსამართლეს სავიზო სანქციები დაუწესა. Санкციები მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია და როცა არსებობს საკმარისად სანდო ინფორმაცია კორუფციასა და სხვა არალეგალურ საქმიანობაზე, შეგვიძლია ის ავამოქმედოთ. თქვენ გახსოვთ სავიზო სანქციები 4 კორუმპირებული მოსამართლის წინააღმდეგ. ეს ადამიანები ხელს უშლიდნენ საქართველოს დემოკრატიულ გზას, საქართველოს დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი სასამართლო სისტემის განვითარებას. მიუკერძოებელი სასამართლოს გარეშე კი ვერასოდეს გექნებათ ჯანსაღი და ძლიერი დემოკრატია. ეს უმნიშვნელოვანესია იმისთვის, რომ არჩევნები იყოს სამართლიანი და თავისუფალი. Штатების ელჩის ეს განცხადება მართველი გუნდისთვის ქვეყნის კონსტიტუციის ხელყოფა და უდანაშაულობის პრეზუმციის უხეში დარღვევა. Მით უფრო მაშინ, როდესაც სანქცირებული მოსამართლეებისთვის ამ დრომდე სანქციის მოტივი ან მტკიცებულება არავის წარუდგენია. მართულ გუნდში ამბობენ, რომ სასამართლოს საქმიანობაში ჩარევა და მოსამართლეებზე ზეწოლა 2012 წელს დასრულდა. ეს არის, რა თქმა უნდა, უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევა, ვერც ერთი მტკიცებულება ვერ წარმოადგენს და საბოლოო ჯამში ითქვა, რომ გაზეთებში ამოიგიხეს რაღაც ინფორმაცია, რაც გახდა სანქციების საფუძველი. Ну, რაც, ну, წარმოუდგენელი რამეა, თქვენიცით, რომ მაგალითად ჩვენ გვაქვს ძალიან კაცრი კანონი, ორგანული კანონი, რომელიც მათ შორის აწესრიგებს დისციპლინურ დევნას და უმკაცრესი სტანდარტია დადგენილი იმისათვის, რომ რაიმე დისციპლინური სანქცია შეეფარდოს მოსამართლეს. როდესაც უცხო ქვეყნიდან ასანქცირებენ ქართულ მოსამართლეებს ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე, ეს რა თქმა უნდა ნიშნავს პირდაპირ სასამართლოს დამოუკიდებლობის პრინციპში ჩარევას. Და არასწორია ასეთი მიდგომა, კორუფციაში დაადანაშაულა ადამიანი და არ ქონდეს რაიმე კონკრეტული ფაქტი. დასაგურებელია, თუ ესეთ ფაქტი არსებობს, ნებისმიერი ქვეყანა, ნებისმიერი საგამოძიებო სტრუქტურა, ნებისმიერი ქვეყნის ადლიერი იქნება, თუ კი დამატებით ინფორმაციას მიიღებს ნებისმიერ დანაშაულთან დაკავშირებით, მაგრამ ასეთი არ ჩანს და სამწუხაროა, რომ ამ განცხადებას პოლიტიკური ნიშანი ახლავს. ოპოზიციაში ამ დრომდე მოსამართლეების სანქციების კონკრეტული ფაქტები და მტკიცებულებები არავის მოუთხოვია. ნაცვლად ამისა ითხოვენ იმას, რასაც შეერთებული შტატების ელჩი. სასამართლო რეფორმებს დღეს ის ოპოზიციონერები მოითხოვდნენ, რომლებიც ევროპული რეკომენდაციების შესასრულებლად მიმდინარე სამუშაო პროცესს სრულად გაემიჯნენ. მურუსიძის კლანზე უარს არ იტყვის ქართული ოცნების ხელისუფლება, ვიდრე ის ხელისუფლებაშია, ვიდრე ის არ დამდგარა ხელისუფლების დაკარგვის საფრთხის წინაშე. ესე მოწმენდილი ცაზე, თქვათ, ესეთ ვითარებაში ძალაუფლებას არ დათმობენ, მაგრამ თუ გამოვიყენებთ, თქვათ, იმ გამოცდილებას, რომელიც ეროვნული მოძრაობის ლიდერებმა თავის დროზე გამოიყენეს, ქუჩა თან მოლაპარაკება, ქუჩა მოლაპარაკება, ესე ნაბიჯ-ნაბიჯ შეიძლება რაღაც დავათმობინოთ. გვაქვს კონკრეტული შეთავაზებები და ინიციატივები, რომელიც მოგცემდა საშუალებას, რომ ქვეყანამ დააკმაყოფილოს ამ 12-მოდიანი გეგმის ყველა პუნქტი. შესაბამისად, სივრცე კიდე დარჩენილი არის, სანამ გადაწყვეტილებას მიიღებს ევროკავშირი. მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ვაჩვენოთ ეს ძალისხმევა, რომ ქვეყანა სურს 12-მოდიანი გეგმის შესრულება. იუსტიციის ყოფილი მინისტრის სასამართლო სისტემაში გატარებულ რეფორმებს იხსენებს და მოსამართლეების შეურაცხყოფისგან თავის შეკავებას ითხოვს. ვთვლი, რომ დღეს ქართული სასამართლო არის უფრო დამოუკიდებელი, უფრო მიუკერძოებელი და უფრო კომპეტენტური, ვიდრე ოდესმე ყოფილა. დაენურავის ეწყინება
არავის ხელწამოსაკრავი არ არის დღეს ქართველი მოსამართლე. ამიტომ პატივი ვცეთ ქართველ მოსამართლებს, კეთილი ვინებოთ და ნუ შეურაცხყოფთ ქართველი მოსამართლის შეურაცხყოფით ქართველ ხალხს, იმიტომ რომ ეს ხალხი შეიძლება არის ჩუმად, მაგრამ შეურაცხყოფას ისმენს და იმახსოვრებს. ჩვენ კი ვართ პარტნიორები, ამიტომ პარტნიორებს შორის უნდა მოვიქცეთ პარტნიორულად. გელიდეგდან მას საკუთარი უფლებამოსილების ამოწურვამდე რამდენიმე დღით ადრე ხმაურიანი ბრალდებები ქართველი მოსამართლეების მისამართით სოციალური ქსელით გაახმაურა. მოქალაქეებს ფეისბუქზე კითხვა პასუხით ჩაერთო. ვიდრე ამერიკის ელჩი სტატუს ემშვიდობება, უვადო მანტიის მქონე მოსამართლეები და ყოფილი მსაჯულები ამერიკისგან მორიგ გადაწყვეტილებას ელიან. სანქციიდან სამ თვეში გადაწყვეტილება ან ძალაში უნდა დარჩეს, ან ითქვას, რომ სავიზო სანქციები ლევან მურუსიძის, ირაკლი შენგელიას, ვალერიან ცერცვაძესა და მიხეილ ჩინჩალაძის მიმართ უქმდება.